ვაშინგტონში საქართველოს მხრიდან ამერიკასთან თანამშრომლობის ნაკლებ სურვილს გრძნობენ, ამბობს ნინო ლომჯარია, რომელიც შეერთებულ შტატებში სახალხო დამცველის რანგში ბოლო ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. შეხვედრები კაპიტოლ ჰოლზე და სახელმწიფო დეპარტამენტში. ლომჯარიას ვიზიტის დეტალებზე ამერიკის ხმის ჟურნალისტი საბა გუჯაბიძე მოგვიყვება. ვაშინგტონში საქართველოს მიმართ იმედგაცრუება შეინიშნება. ეს არის განცხადება, რომელსაც ამერიკის ხმასთან საქართველოს სახალხო დამცველი აკეთებს. ნინო ლომჯარია ვაშინგტონში უკვე რამდენიმე დღეა იმყოფება და ის შეხვედრებს მართავს როგორც კაპიტოლ ჰილზე ამერიკელ კანონმდებლებთან, ასევე ანალიტიკური წრეების წარმომადგენლებთან. ნინო ლომჯარია კვირის ბოლოს შეხვედრას გამართავს სახელმწიფო დეპარტამენტშიც. მანამდე კი ის გვეუბნება, რომ ვაშინგტონში სულ უფრო მეტი კითხვა ისმება იმ შესახებ, თუ რატომ არის მზარდი საქართველოში ანტიდასავლური განცხადებები და ვინ დგას ამის უკან. ლომჯარია ფიქრობს, რომ საძლო მზარდმა ანტიდასავლურმა კამპანიამ საქართველოში საქართველოს მომავალს საფრთხე შეუქმნას. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს პარტნიორობა არის დაფუძნებული ხალხთა შორის ურთიერთობაზე, მაგრამ ამ ურთიერთობაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხელისუფლებებს შორის თანამშრომლობას. ჩვენ აქ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ნამდვილად იგრძნობა, აქაც იგრძნობა, ანუ ისინი გრძნობენ, რომ არის ნაკლები თანამშრომლობის სურვილი, არის ესე ვთქვა თავდასხმები ამერიკის ელჩზე, ასევე პროპაგანდა, რომელიც აღვივებს იმ რწმენებს საქართველოში, რომ თითქოს ამერიკას სურს ომი საქართველოში და ასე შემდგომ. რა თქმა უნდა, ეს განწყობები ახდენს გავლენას და უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ გარკვეულწილად მოახდინა კიდევაც გავლენა ჩვენ ურთიერთობებზე და თუ ასე გაგრძელდა, ამას ექნება სერიოზული გავლენა, გარკვეული მიმართულებები, დახმარებები შეიძლება მომავალში არა საქართველოზე წარიმართოს, არამედ წარიმართოს სხვა ქვეყნებზე, რომელთა ხელისუფლებების მხრიდან უფრო დიდ სურვილს და მოტივაციას ხედავენ, რომ მიიღონ ეს დახმარება ამერიკის შეერთებული შტატებისგან. მათ შორის ჩვენს რეგიონშიც კი, როგორც გვეუბნებიან, არის ასევე სხვა ქვეყნები, სადაც უფრო მეტად შეიძლება იყოს სამომავლოდ ჩართული ამერიკის შეერთებული შტატები, მაშინ როდესაც საქართველო იყო ყოველთვის ამ ხარდაჭერის მთავარი მიმღები და პრიორიტეტი. ეს არის ძალიან სამწუხარო რამ, რაც ფაქტია ხდება და რაც თუ ასე გაგრძელდა, უფრო შეუქცევად სახეს მიიღებს. ეს ვაშინგტონში საქართველოს სახალხო დამცველის რანგში ნინო ლომჯარიას ბოლო ვიზიტია. როგორც ნინო ლომჯარიამ ჩვენთან საუბრზოს თქვა, მან ამერიკელ კანონმდებლებს და მათ წარმომადგენლებს მიაწოდა დეტალური ინფორმაცია, თუ როგორია ვითარება საქართველოში ადამიანის უფლებების მხრივ. გარდა ამისა, ნინო ლომჯარიამ ბოლო 5 წლის განმავლობაში მიმდინარე პროცესები შეაჯამა და ამის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია ამერიკელ კანონმდებლებს და ანალიტიკური წრეების წარმომადგენლებს. ლომჯარია ამბობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მადლიერია, რადგან ვაშინგტონმა სახალხო დამცველის ფილოსოფის დიდი მხარდაჭერა აღმოუჩინა. ჩემი მხრიდან ერთ-ერთი მთავარი მესეჯი სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ჩვენ გვჭირდება მეტი მხარდაჭერა, დემოკრატიულ ძალებს ჭირდება მეტი მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და ასევე დახმარება იმაში, რომ ჩვენ განვახორციელოთ ის რეფორმები, რაც მათ შორის არის მოცემული ევროკავშირის 12 რეკომენდაციაში. ბევრი დიდი ცვლილებები, რაც ადამიანის უფლებების კუთხით განხორციელებულა, საქართველოს საერთაშორისო ვალდებულების ნაწილი ყოფილა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა განწყობები არის ვაშინგტონში, როგორ უყურებენ საქართველოში არსებულ მდგომარეობას, კონდეთ ზუსტი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობა ადამიანის უფლებების კუთხით და ჩვენი მიზანი სწორედ ის არის, მივაწოდოთ მათ პირველადი ინფორმაცია, რაც ადამიანის უფლებების კუთხით არსებობს, ასევე კონდეს მათი მხრიდან დანახული, როგორ უყურებენ საქართველოში არსებულ მდგომარეობას. ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს ყველაზე დიდი სტრატეგიული მეგობარი და ბუნებრივია მათი მხარდაჭერა, მათი მხრიდან მოწოდება, ისევე როგორც მათი მხრიდან მომდინარე რჩევები დემოკრატიის და ადამიანის უფლებების კუთხით ძალიან მნიშვნელოვნად გასათვალისწინებელია. როგორც უკვე გითხარით, ვაშინგტონში სახალხო დამცველის რანგში ნინო ლომჯარიას ეს ბოლო ვიზიტია. მისი შეხვედრები კვირის ბოლოს დასრულდება, მას შემდეგ რაც ის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებს შეხვდება.